გამარჯობა მეგობრებო, თქვენთან ისევ ალექსია და მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის, ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერე არხი თუ ჯერ არ გაგვს გამოწერილი. დღეს ამ ვიდეოში იქნება მაიკლას და ტაიროს ბეთლის რეაქცია, ასე რომ თუ რაღაცა საჭმელი მოიმარაგეთ ან ჩაი გაიკეთეთ, გემრიელად მიირთვით, დანარჩენებს უბრალოდ სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩემი Instagram-ი და ნუ Discord-ი, ყველა ვიდეოში ვადუბლირებ მაგას, აქაც აგიხსნით რატომაც Discord-ი. ეს არის ჩემი Discord სერვერი, რომელშიც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ პირველი ლინკით აღწერაში, პირველ ხაზად მექნება დატოვებული, სადაც ბევრი რაღაცა ხდება და უფრო მეტ რაღაცას ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ. მიმების განხილვის დაბრუნებას ვცდილობ, მეინ არხზე იქნება ისევ დაბრუნდება და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი რაღაცა რატო გეუნევით ახლა ამას, არის აი ეს ორი არხი რა, სტრიმების და ახალი ვიდეოების. რა ძალიან ბევრი მეუნევა ხოლმე, რომ სტრიმების ყურება ჩანაწერში მინდაო და მე სამწუხაროდ ჩანაწერში არხზე ისე ვერ ვტოვებ ფაბლიკზე, იმის გამო რომ ალგორითმს აფუჭებს. ყველა სტრიმის ჩანაწერი იქნება დატოვებული unlisted-ზე, შეგიძლიათ ლინკით გადახვიდეთ და უყუროთ რა. ჩემ Discord სერვერზე რომ შემოხვალთ, აი ამ არხში სადაც არის სტრიმები, აი აქ მოდის ხოლმე ნოტიფიკაციები, პლუსი ის არის რომ თუ მაგალითად YouTube-ის ნოტიფიკაციები არ მოგდით ან ასე შემდეგ, Discord-იდან ყოველთვის მოგივათ ნოტიფიკაცია. აი აქვე იქნება ლინკები, შეგიძლიათ ჩვეულებრივად გადახვიდეთ და ნებისმიერი სტრიმი ნახოთ ჩანაწერში, რომელიც ხო unlisted-ზე არის, ნუ მოკლედ ხო. ძალიან გამიხარდება რომ შემოხვიდეთ ჩემ Discord-ის სერვერზე და ნუ რა თქმა უნდა Instagram-ს თუ გამოიწერთ, ვაფშე ოქროები იქნებით ყველა. და მოკლედ შეგვიძლია დავიწყოთ. რა დროს ძილი? შენ ეხა გაიღვიძე და იასნია რა დროს ძილია. რა დროს ძილიაო, რა მაგარი კაცია ნა. აი, PvP გინდათ და აჰა, სადა ხართ? კაროჩე, ეს ნახეო, ტაირო და მაიკლაო, დავაი. Let's go. სად ვართ? აუ, კოა რა გჭირს? ჩემი გა. მაშინ პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქნათ ხმაური! Let's go! კარსე, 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 ია. რას იძახი შენ? კარსე, ტრიალებს, კარუსელ, ტირის აა, კარუსელი. არის ბავში, მეც მინდა კარუსელზე, კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ და კიდე მოგიტანე აღარ იტირო არაფერზე, კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ, ტირის კიკინიანი ბავში, მეც მინდა კარუსელზე, კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ, ნაკიცა გამახსენდა ნაკინის მე დედა შევეცი მახსოვს გახელი თბილისელობაში გვეჯიბრებოდი პროჭი ვიყო იმ ხოხობს თვალი და არ უნახავს დიღომი სრუსე თუ მე ვნახე თურმე რუსებს პარავ და ბეტლებს 2017-ში შევეცი ბოშ მაიდა ღომი ჩაჩავაში დავიბადე მთაწმინდაზე გავიზარდე ცხოვრება მათრია უბნები ქირით შემოვიარე ვიცნობენ საბურთალოზე ვარკეთილშის და გლდანში 11 სკოლა გამოცვალე და 11-ვე კლასი არ ვიცი სადაა შენი წყალი მინდორი და ველი ჩემი თაობის ნახევარია აქ ჩემი კლასელი რუსთავის კედლებაც კი იციან ბრატ ჩემი სახელი ყველა ვინ შეხვდა გულწრფელი გამოვუწოდე ხელი 2011-ში ფეხები ჩავდგით რეპში როცა მე და სერხიომ ჩავწერეთ ფრინავი ობიექტი პირველი ქართული ვაიმე, სერხიო. ბიჭო, ადრე მაიკლას ვამუღამებდი, ეხა ამ ბედში ვაფშე ვერ ვამუღამებ. იმენ ვაფშე სხვაგანაა. უფროს თაობ ქართული ტრეპის კონსილიერი ბეიბი ვარ თიტრეპ ლორდი ქართული ტრეპი დაიბადა იქ სადაც ბინადრობ პრაიზე არ ყოფნი და მშალ ყელში ჩადიოდა სიროფი შარავს ვეს რიტმებს აი სიგიგიდან სოსენცირობი თოვლის მადლობა დროს კი მოგვიტანა მემფისის ყმა ბავშვობიდან გვაერთიანებ და ჩვენ ერთი ტრავმა მთელი ცხოვრება ხას მე მგონი რატო ვერ ვამუღამებ ამ ბათლში, იცი? იმიტომ რომ ექშელი ბიტზე ზის და რითმავს. სხვა ბეთლები მაგისი რაც მაქვს ნანახი, არსად არ იჯდა ბიტზე და არსად არ რითმავდა და იმენა დედის მყელი იყო და აქ რაღაცა ბეიზიკ არის, I don't know. რიტმებს მადლობა ვერ დაგვიჭირეს გავს კამე ლოხი ამერიკაში დღეს ყავს მანქანა ეს საუნდი გადატენილია მანქანებში ჩემ ლაივზე ვინც მოსულა ყველაზე პირად ახსოვს ტექსტი აქ რამსი არ გვეშლება ტყუილად არ ვიფიცებ ძმობას აქ ქვემო მეს გამოვიყენებ თავისუფლება ტოტოს არაფერს გერჩ რო ჩამომიხვედი აქ ხონიდან აქ ბეთლაობ რო ტელე გამოვაგდო ლომბარდიდან ვარ პოსტ ეფექტი პირდაპირ თბილისის საცობი. თავიდან. ეს რაუნდი გაპოვა შაბათს, მაგრამ მოვა გვიან. შენ ხელა რომ იყავი, შენი წონის სპილენძი მაგ მოპარული. ასე ვიჩალიჩეთ მიკროფონის გაბაჟების ფული. ამიტომ არ მჯერა მეგრო ტასკას და იანგ მაიქის რეპის, რადგან რეპერი ვერ ხარ თუ არ გქონია გაჭირვებული. რუჟინა ბოზარია გვიწევს და გვიწევს ტარიფებს, მაგრამ ვერასდროს ვერ დავამუღამებ მე მამა ფლექს. ბენტოს სასაქროში დილდო შხამში აწყობს მანიფესტ. კალეზე მკიდია კესო თუ თაირო ფუდო ფარი ბექს. მარტივი არითმეტიკა როგორც 1 + 2 3. რამდენი რეპერიც დამიდგება იმდენია გვამი. 32 მაიკ ლუნა პარკია ყველა უბანი და ვინა ხარ შენ ბრო, მოდი წარმოგვიდგინე თავი. ბიჭო, I don't know, მოგეწონათ? მე ცოტა ვერ დავამუღამე. ანუ მაიკლას ვერსებს ვამუღამებდი მაშინ, როცა ვერ რითმავთ კი არ და არ რითმავდა და ბიძი არ იჯდა. ეხლა აი ბიძზე რო ზის და რითმავს ვაფშე სხვა ვაიბი აქვს. I don't know. კაი, პირველი რაუნდი ნახოთ აბა ტაირო რას წერს. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. Yo, კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ, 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 ტრიალებს, კარუსელ, კარუსელ. I'm rocking, I'm rocking, I'm rocking, I'm rolling. ეს ტიკიტი ვიტვარენდო დღეს გაოცებ. შენივე ბიტზე გაგმაუზერჩი მეში ჩავიჯემ pound for pound-ებს. ანრებს აჩვენებ ბავშვებს, შენაირ ნაბოზარს ვერასდროს გავუგებ. გაკუნია პედოფილი გარზე, დექსტერი გარს ჩვიდად გავუღებ. დავაბაზოდები ჩემი პერიმეტრები მაქვს ფა ფა, პინოკიო ფა ფა, პირანი აჭამს. შენი გენგი მე უფრო მასლიერებს, ათითაო ჩემ წინაშე ხარ. სპირიცი გამოდაგით გინდოდათ მე პოპა ვერ შეხედავს. შენი მთავარი ნიშა, ორი სხოვალური ხმა, ორი ყუექს ორი სვა, მოწვევი სანამ არ გამომივა. თამაშობ ჩემი დაფა, ხო ჩვენ არაფერ შუაში ვართ. შენი ნახტი დრამა კაზაბლანკა, და ნუ იფრალებ რომ ველური ხარ. მაიკლას რო ესმის ვეუ სო, ბავშვობის მაგაზი გაიყიდა. ინტელექტი ბევრი წლიკინით არ გაიზომება. გონებრივად ვიგებ თამაშს ჩეკი დაიმონდის. შენ თუ გინდა ჩემგან რომ მიიღო გასაღები. ნახტი ფორტ ბოიარდი ვარ ბევრი თავსატეხით. კი ჩემს უზებს არია კი, შექცემ გონებით მანიაკის. ჭირდა და ბულდოზა. ორჯერ დაავიწყდა უკვე ტექსტი. ზედმეტად უშმური თუ არ კი, ზედმეტად უხასიათო კი. შენ ჩემზე კარგად ვერ გამთისავ ამ ხასიათის დედას შევეცი. მუსიკაზე დავა იგივეა შენ რომ მეგობრად. შემირჩიო ვინ ყავდეს ტვინში შეყოფა გეყოფათ. თაიროსად გნახო მე მიპოვი underground-ში. საიფერზე გიჟი ტერორისტის ვერსი გავუშვი. აი რა. მეორე რაუნდი MC კაი რა. ეი, ერწავს ზიკი, ერწავს მურად, ერწავს. აუ შენ პროსტა დისრესპექტში არ მიმიღო რა, პროსტა იმ შონურ დებილ ძვაკას მაგალითი მინდა ვაჩვენო და თან კამი იქნები სლედუში. რო წავიკითხავ რა. გავუშვი ბრაზ. რა ხდება? ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ მე ვარ თესლი რეპერი, შენ ვერ ხარ თესლი რეპერი, მე ვარ მაგარი ტიპი, შენ ვერ ხარ მაგარი ტიპი. What the fuck? მგელი შენ. Hell no, bro. მგელი მე ვარ ხელოვნება, შენ ვერ ხარ ხელოვნება, მე ვარ ის ვარ. Hell no. რაც ვარ, სად ვარ? აქ ვარ, კარგად ვარ, მაგრად ვარ, ნელა, გელა, ბნელა. მე როგორ იყო შეჩება? აუ ესა, სანთებელა. მომაწოდე. გარედან ხარ მყარი, შიგნით აირო რბილია. Ice ice baby, შენი რეპი ვანილია. თუ მომინდა ას გავრითმო, ბოია ჩემი სტილია. ეს ბუხო გესმის, მაგას შენ გიყვირიან ბიჭ. გადავტენე მიკროფონი და იჭირე გლიჩ. შენ გვერდზე რო დავდექი, მაშინ ვიგზენი გრიჩ. ჩახუტება უნდა ფანჩებს უტყავ მოდის გლიჩ. საუზმეზე არ მეყოფი ბეიბი, მე ვარ გრიჩ. ეს კაცი ვერ მომიგებ ლოცვით, ვერ მიგვეკლეზე კოცნით. არ გამოვირჩე მიმოცლით. ზვებში დაგამტრიე, შენგან დარჩა მხოლოდ როკზი. ნოკაუტს გადაურჩა. ჩიკ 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 ჩიკ. მაგრატელი შენ აერყლე რეპერებს აქ მე ვარ გითველი რასელი ეს ტრანელი მოისვი ხელი მე გელი გადატენილი გადაისრგელი ტრაქში გაიკეთა შენ შაირები გადავტენე ფლოუ ათამდე ვიტლი გაიკეცი ამ ბეტლის მერე ლეში ხაჭა გაცვიბადი ბექი შენ ძალიან შეცდი როცა დამიდექი თეროს გოგო მარა კონცერტ ჩებურეკი პეპსი კოლა ვენტუშურით გასდი ბოზო ნაშა გავდა სოლა ზოლას მამა ჩემის ვიცი სადღაც ასლოკინებს თაირო წურავ ჭიკის პირას წურავ კაქტუსებს ტიკილ ჩემში ოთხი პიროვნება ოთხი ვესაკ მაგი პირს მერი ბეგები არ მყოფნის პელს კაცი მოსა პელეს ავახევ გურანდა სპორტის მენეჯერად დავსვა ხალბასი პლუს ბონუსები ფიტ პასი უფალსა კვებაია ოთხი პიროვნება რა შუაშია უმკითხავ შენ ოთხი პიროვნება გარშემოა და შუაში შენ სიტყვები თამაშია გამოგიდან განაჩენს რიტმა სადაც ელოდი მან და გახვედრე კარუსელ ტრიალებს კარუსელ PVP ლოტარეაში რამდენი წლიდან ხარ შენ კოკა-კოლის თავსახურო კამი ბანის გაერე შენ ოთხი MC კიდევ სადეთ ორი გავარდილი ჩემ ყველაფერს ნვიდე პირში რაღაც გააზიანებს ყლის ბოტალს ჩაუგდებს სკაირეს და შენ აზიარე ყველაფრიდან რაც ბაზე ყველაფერია კე ყველაფრისგან რაც მოხარ შენ ვერ გადახარ შენ baby boy. Hell nah, bro. მეორე რაუნდი. Hell nah, ვაფშე არ მომეწონა. პირველი უფრო მომეწონა ვიდრე ეს. რაღაც მომენტში მქონდა რაღაც იმედი რომ გამოსწორდა და წაიღო, აი ამ შესავლის მერე რომ რაღაც შეიყვანა კარგად წავიდ, მაგრამ მერე მაინც hell nah. ჩემგან ხელმარცხნივ. Yeah. Okay. ნახავა როგორი cashmaker, ნახავა როგორი backbreaker. თუ დავიწყე და ვაი შევიტან, რწმენას უწყეს ფეხი მაინც ჯერა არ შეირხა. ვიტყვი თუ ვინმემ ვერ შენიშნა, ამათი მეფე წავიდა ამათი იმპერიიდან. უმატოლებ, მე შენ რასაც დაგაგონებ. ზომების გარეშე ვეხები შენში პირაძონებს. მარტივად გიტარებენ სათით დაოჯუქნი მომენტს. ვენტუსა დაუს გეტყვის კაირესი გაჭმევს დონერს. ჩემი შემდეგი რაუნდი არასდროს წინას არ გავს. მე ჩავაჭერ დღესაც ბაუნსის ხასიათზე არ ვარ ვნახე და თან იცი ხონიდან ვარ რა ქუჩა შენაირი მაქსიმუმ ქათმებში ჩასვა. მოვიწევი ვისტონს და მოვიწევი გემელს, რეპერები ბაზობთ ფეიქს, შეგადარებთ პარლამენტს. თუ არ ანდერდოგი ჩემზე დადე კუში ხარგია ჯაჟანიძე თავს გაგაცნობ სხვა რა კურსში. ზოგჯერ ვფიქრობ გაზეთ მეტი მომდი ის ეგეთი პონტი აქვს მაკაჩეც მაჩვენე ხოდი აქ როცა მოვდივარ მუღამი მაგ ნახტი ომის დედას შევესილე კვის და მერე ლამპიონი სამის მერე თოვლი მინდა გვერდით მოგისვა լ լ լ լ ჰაიპის მონებს უნდა ავდგე ჰაიპშივე მოვუფსა დავკეტო გზა უკან დასაბრუნებელი მოვუჭრა Blue face baby არავინ იცის პრაიმში როდის გავიჩიტები გაგიძრე ხოდი ბებერი ვით არ იქნები დღეიდან ოფერი მაგ შენთან ჩემი პრომო კოდით იაფად მეორადი პარიკები და ფსიქოპატო რო ადგე დაკმენა დააპირო კი არ გესვი ჰოლდენ ფორდი გონებით ნადირობ ბარე ორი ღირსია რომ წარეთ დავაგინო ცუნამით დაიბაროს ბოსების სანაპირო ბორბა ბევრჯერ მე ვინა fuck my life არ მაგ ბედი მაგრამ მერე ორმა გადამაჩეს და არ გავჩერდი მე შინო დააფეთქების ეხა ვსვამდი ზოდავად მე დავაჭერდი აფეთქებამ დამანახა ცხადად ისაც თუ არ შემითა რო ახელდი თან მარტივი ეგო თან არასდროს თავით კმაყოფილი პიროვნების გაორება აზრი ბევრად გაყოფილი თუ რამე ზუსტად არ მცოდნია არ გამიხია პირი არ მჯეროდა აღარაფრის იმედი დამიშდა ზვირი მე ვარ ჩემი თავის კივრი შიგნით ბრილიანტის ფიქრებია გადმოვცემ ემოციებს ჩემი ყლე ვერ ხვდებიან ომს დაიწყებენ და ჩიხში აღარ შეგხვებიან იაგამები იჯვავენ ელს რო შეხვდებიან გამოაცხადა თავი pound for pound-ად რამდენი ითვინა მორჩა 20 წლიანი პაუზა ვეჩხუბო თუ უნდა მივცე ამ ყლეს რა უნდა როგორ იქცეოდი ფეთზე მარემ წაგეთხნაურა თუ ეწერ გადაიწერე მე ესე ოდნავ დაგალივერებ ტვინი უკეთესად გამოიყენე სიჩუეს ბაზარი ჩაიწერე და მერე საჩივარი დამიწერე ნუ გივის მარტივად დავამუღამი მესამეში უკეთ გავიხსენე მაგაზე მერე დედა ჩემი წუხს როცა გარეთ არის ქარი როცა გარეთ ვარ მე ზურგით ქარს დავატარებ. ბიჭო ის მე გამიტრუხდა ძალიან ბეთლები თუ მართლა რაღაცა ნიტოა ანუ რავი ერთი რაუნდი სტანდარტებს როგორც მინდა ვაკეთებ მოწონს თუ არა რაუნდ. Hell nah bro. არა ამ ტაიროს რა მეორე რაუნდი ცოტა უფრო მომეწონა ვიდრე მაიკლას მეორე რაუნდი რა აი მესამე გა. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ზიკი ერთი წამით ზმურად ერთი წამითაც რა. ბროსკი ძალიან დაკავებული ხარ? კაროჩე, მე და შენ რეალურად ერთი ორჯერ ვყავს ნანახი ერთმანეთი და ამიტომ მასზე არ ვიყავი შენთვის რამე შენზე რა დამეწერა რა. პახოდუ, შენი სახელი მითხარი ძმა არ ვიცი ან. მე მიშა მქვია. მე გიო ძმა. ეგ გიო ბრატ. შემოგევლე, სასიამოვნო. ამიტომ რა ვიცი, შენზე წერას ვარჩიე, რომ ჩემი ტრეკი მებაზრა აქ თან ამ ბიტს შენ მაინც გააფუჭებ შენი ამ ჯოჯოხეთი რაღაცეებით და მოდი მე გაჩვენებ შენ ფლინტი როგორ უნდა იბაზრო რა. დაო. გაუშვი ზიგ. აუ ერთ წამი, სტოპ, ერთ წამ მაყურებლისთვის, ამათ რაღაც პატრონის ლაინებია და არავინ არაფერი არ იფიქროს, პროსტა ტრეკი არის რა. ძმაზე არ ბაზრობ არაფერს ეგეც. რა ძალიან ცუდი ბიტია უკვე აქედანვე. ია. შენი ხოდია ტყნავდე ნაშეს რომელსაც ხელა ტყნავდა. ჩემი ხოდია ვიყო ბიტა სახე გაუნგრიო შენ ბანდას. ბეტბის მოტელი ქონდა კაი მას შევყავი და დავჭი. დღევანდელ რეპერებს ხელით ვატარებდით რე ბაში. ო, ამოყარე ლუთ, მე მგონი შენ უბანში მაგას არკვევენ კურს. ფუ, გჭირდება ბუსტ, ეს დანასუქდა ფრანგია მოგიწყობთ რანდევუს. ანუ ამას უსმენთ ვინმე, ეგ legit ეგეთი მუსიკა, ანუ გევასებათ ვინმეს მანქანაში რთავთ ხოლმე ქალაქში რო დადიხართ? მე რო ვიღაცა ეგეთ ვისაც გევასებათ, აი ვთქვათ ესეთი ის და ჩამიხდეთ მანქანაში და ეგ ჩამირთოთ, რავი, ალბათ მანქანა დამენანება რომ რაღაცა უქნა, მაგრამ რა ვეცდები გადაგაგდოს მანქანიდან. 'Cause hell nah, bro. ნაშამ ალერგია არ მაქვს ლაქტოზაზე გაუკეთე milkshake და გაგვიანდა მატარებელზე იყო hype train შენ ზუგდას მეყავარ on the replay 24-ზე შვილებს ვაჩენ ბიძე. აი შენი ძმა კაცი რეკავს გავატანე ჩემთვის ნაპასი და გტოვეს ფექტელზე ჩემი ბანდის გულია როგორც არასდროს ფეთქავს baby we be trapping heavyweight გაგაცრობ ყელე თავს. აი მუშაობდი ოფში ხოლო სიჩუმეს ვანდე თუ რა დავტენე გლოკში ისეთი ტრაფიკია მეძახიან ელ პატრონს მას რაში ვტენი პატრონს მოვდივარ გიტყნავთ პატრონს შენი ხოდია ტყნავდე ნაშეს რომელსაც ყველა ტყნავდა ვიცი ვერ აკეთებ ჩიტებს ტკბილები არ აქვს შენ ბანდას ენა მაქვს ისეთი ბასრი თითქოს იჩავდე სათლელში ახალი ხოდი მაქვს ახალი ქაღალდებით ვასულ ჩანთას ეს ნამდვილი ტრეპია ბეიბი ჩვენ განსხვავდებით მთელი ცხოვრება ბიჭ ჩვენი კვებებოდით ქეფით ბიჭ ვერ ააგეს მას ვერ ექნება ორი ლეპი სანამ შენ ქონდა ნეპი ჩვენ ქონდა კიდნეპი აზიური ფუს ჰოკს პოკს და აღარ წვიეთ ფუს ჩემი სვეგ მაგაწურა გახდა ჯუს ენაზე ვერ ვიდე ფუსის ენაზე მაქვს ლუსი უშ გაუფუჭე ტუში ეს რეპერები ჭამენ იმას ხარში გუში ისე ბინძურად ვიხმარე ვერ უშველის დუში ისეთი ბინძური ვარ მეც მე მიშველის დუში fish scale ბლოკს ვაჭამე სუში fairy tale ის რო ხარ მაკუჩი გზელი თელ დემონია სულში ამ მანქანას აკეთი პედალი ვერ მამუხრუჭი გაიცანი ჩემი ყლე ქე გუჩი წერტილიჯი არ არსებობს თუნჩი შენი რეპი არ არსებობს bullshit ესეფია ხელოვნება სად ესეფია ხელოვნება ესეფია ხელოვნება bullshit ესეფია ხელოვნება bullshit ესეფია ხელოვნება დალშე ხუკია დაიკიდე ყლეზე ზიკი მადლობა ყველას ძმებო ვინც მოხვედით დიდი მადლობა. Hell nah, მთელ დარბაზს რო ფეხებზე კიდიათ ახმას არავინ არ აიღებს. MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. ხალხი შემოვიდა. ეს თუ ხალხია. ჯეისონ მამოა არა ხარ უფრო ჯეისონ სტეთემი მე უარყოფითი პერსონაჟი თავში ვენდეტით შენში ვერასდროს იპოვე რასაც სხვებში ხედავდი მთელი ცხოვრება საქმეში ტყნავენ ახალ ბედები გავხსენი ხახა ერთი სახოდი ჩავკეძე მაინც ხა დაგიგოსა ვითხარ ეგ წიგნი დაკეძე ტვინი მომეტყნა ამ ემსებით მე არტის დავეძებ ეგ არის მიზეზი რატო ჩემ დღეს ჩემ წინ გაეძრე მოვტყან მე ზავი მტერთა ვნახე საქმეში აზარტი და მერე რამდენი ფაქტე თავის ეგოზე დავაბი ისე იმ ტრეკებში იმენა გაგეის ბაზარი მისტერ მაიკ მომიკითხე VIP სად არის და ვაფშე ზანგი შენ ხარ შენ ნაპოზარო და შიცი აქ აჩუკენებ ბიჭო რას გიცდიან მაგრამ გამახსენდა შენ ხო ნინიმ მარიმ ლიზიმ გითხრეს ა სიბერეში ნახა რა აქ შედეგად ჩაწვების სახლში მზის ხივს ანახავ არავინ აზრებს მიზეზი ამზადებს რა ავტომატი რა რა და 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 ბაბა ხო ბაბა დას ბაზრობდა გაბა ეს დასაკოდია აშკარა და ფადა ამის შემდეგიც ძალიან უიტარდებს მე ფანტაზია მყოფნის და გეჭმევათ თანაბრად მაიკლა მიიკლა მოიკლა დღეს აქეთ. გატრიალე მოითხრა სხვასაც გავატანე წინაზე დღეს შენ უკან მოიტან და რა ვის არ უყარ ხარ კი მეც გეთანხმები მაგაში იქნებ თავი მოიკლა დიდი წონა გაქრებში ვუკეთე ბარია ტრიას ერთი ბარი და ტრია დაირომეს ბარიკადია კამია ბაზიას დავენ მიწას და შემადრია ვეკაიფები და პანცები ვითავარდებიან და შენ დაიწვევი არა სწორი ბრუნვის გამო სანამ იტყვი იდეას იფიქრე მერე არის ნანო როცა პირს გააღებ ესადერო ტვინი დაიხმარო თორე დაგირეკავენ და პროჭივით არ გაიფარო აზრია რა ქვით გასინ ხოდი შენ მომაქ ეგენი შევდე გაქვთ მეტობა ეგენი მიკროფონთან ჭერდა. Hell nah, bro. Hell nah. ჩაიქნებოდი თეთრი ზანგი რაზე შენ ოცნებობ მე ვიზ წარმოიდგინე რომ ფული გადაიხადე ამ ბეთლის საყურებლად მისვლაში და მერე ამ ანუ hell nah, bro. და აქ ტექსტი დაავიწყდა უეჭველი. რამე სომი დავის და არა ზოგადად. Hell nah, bro. This is ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ბეთლია ვაფშე რაც ნანახი მაქვს.